Putin's showtulia kveqnebis dashineba, tumtsa ver sheatsulevinebs orientatsias, ver sheatsulis eris gabedulebas da gadaqvetilebas, sheinarchunon damoukidebloba. Amis shesakheb sakartvelos prezidentma CNN-is pirdapir etershi ganatskhada. Salome Zurabishvilis tkmit, Putini masobrivi ganadgurebis oms atsarmoebs. Zurabishvilma kidev ertkhel aghnishna isits, rom Rusets sakartvelos 20% aks okupirebuli da rusuli saptkhebi jer kidev arsebobs. Amerikul mediastan prezidentma საქართველოს ევროკავშირშიც ევროპაზე განაცხადისა და ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერაზეც ისაუბრა. Როგორც ჩანს, რუსეთის მიზანი მხოლოდ რამდენიმე რეგიონის ანექსია აღარაა. ახლა როგორც ჩანს, ის მთელ ქვეყანას ანგრევს. ეს მასობრივი განადგურების ომია. ახლა ვლადიმერ პუტინი ამბობს, რომ ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის, თუმცა ამაში დარწმუნებული არ ვარ. პუტინი ელოდება, რომ იმ გეგმის მიღწევა, რაც მას ჰქონდა, გაცილებით იოლი იქნებოდა. ის ფიქრობდა, რომ ამ თავრობის ისგან სასურველს მალე მიიღებდა, ის არელოდა უკრაინისგან ამხელა წინააღმდეგობას. რუსეთის ყურადღება ერთხელ უკვე იყო მიპყრობილი საქართველოსკენ, ისტორიულად ასეთი რამ ძალიან ხშირად მომხდარა. ამიტომ ჩვენ ყოველთვის შეშფოთებულები ვართ, რადგან გვაქვს საოკუპაციო ზოლი, საქართველოს 20% ოკუპირებულია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ საქართველოს შეცვლის ევროატლანტიკური ინტეგრაციის კურსს. ჩვენ შევიტანეთ განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე, ისევე როგორც მოლდოვამ და მანამდე უკრაინამ. ეს ნიშნავს, რომ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმომწერი ქვეყნების ტრიო ერთი და იმავე გზას მიყვებიან, ასე რომ პუტინს შეუძლია ქვეყნების დაშინება, თუმცა ვერ შეაცვლევინებს ორიენტაციას, ვერ შეცვლის ერის გაბედულებასა და გადაწყვეტილებას, შეინარჩუნონ დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ირჩევ მოკავშირეებს და ორგანიზაციებს, სადაც გინდა ინტეგრაცია.